პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ამორჩევლის დობის მოპოვება ეს იმას ნიშნავს, რომ ის წავე საკითხები, რაც ჩვენს მოსახლეობას აწუხებს, გადაუწყვეტოთ. ან მიცეთ ზუსტი ვადა მისი გადაწყვეტის. გამორიცხული არის მოსახლეობასთან ურთიერთობაში ტყუილი, რაც არის დამაზიანებელი, არანაირ დაპირებაზე აღარ არის საუბარი, საუბარი არის კონკრეტულად იმ ღონისძიებებზე, რისი გატარების საშუალებაც ჩვენ გვაქვს. ამდენად მოსახლეობასთან ურთიერთობა იქნება გულწრფელი, როგორც აქამდე ქონდა. რის გამოსწორებას შეძლებთ ერთ თვეში? რასაც შევძლებთ, იმას შევძლებთ. ამაზე არის საუბარი. თავარი არის კომუნიკაციის ინტენსივობის გაძლიერება მოსახლეობასთან.